Sandviçi, sandviçi uşukoba, uşukoba da az meriyakka, taşı. İsaç mıçkotini bak, sopel zaraferi yer bak, taşı uşukoba da an kaçırda. Ronda gigviandes trochis mutvela sibnileshi ver mutveli. Ravitsi aba gaqirveba giamara rasizam chveni tskhoreba aseti. 4 tsvi 5 akna miqot gijis tu sofelshi chareko da sadnadze ikon. Sabalakhvebi zalyan didi ar gvaqs soplat. Ak kargia gadeni ibalakhes misatmova. იქ ბალახობა უნდა ყველაფერს. ელექტროენერგია რომ იყოს, რა თქმა უნდა, ადვილია. იმიტომ შუქი ნება ღამე შევდივარ ფოსელში, დაასუფთავებ, მაგალითად დაასუფთავ დაწვება ეს ფოსელში, ეს პირუტყვი თვარა და ვერ შევდივართ. ი პატარა ფარნები ხელში რომ დაიკავებ, იმას მე სხვა რამე უნდა მოდვა რომ დაიკავო რომ ჩაიგიქნა და უშუქობა ძალიან ჩატინი. ა ტელევიზორი არა გვაქვს. ტელეფონები ჯდება არ გვაქვს არიკავებს ისეც მარა რომ გქონდეს ადიხარი გერსერძე რომ ავედით ახლა არ არის შუქი მალე ჯდება ეს არის 6 კილომეტრი ვართ დაახლოებით 600-700 კომლი საიდანაც მართლა დოულათი იქნება და მართლა პროდუქცია სოფლიდან უნდა შევიდეს და აქ უნდა ყურადღება ამით თუ არ დაინტერესდება და აი ეს არის აბა რაიონში ასფალტზე ვინ რა შექმნის მე რომ გლეხი ვარ მე იმ ვალს ავიღებ და მე ამოვიყვა ნებართვა რომ იყოს მე იქიდან აქ ამოვიყვა რომ და ისევ გადახდით ამ გლეხის გადახდით იმას ერთ წელიწადზე ამოიღებ არ იქნება გართულება ერთ წელიწადზე ამოიღებს იმ დენის ფულს და დარჩება აქ გლეხისთვის ეს კარგი საქმე ტია დენი ამოვა მასლაპრომს ჩადგანს ვიღაცა კარგი აღარც უნდა ერთი მიიტანს რძეს ეს გლეხი ადამიანი და აღარ იწვალებს ჩააბარებს ქარხნული ყველი გამოვა რაღაცა და ეს ყველაფერი ამ დენზია დამოკიდებული 6 თვე სოფელში ჩავალ ტელეგრამზე ტელევიზორს ისე მონატრებული 6 თვე გამოყურებული ის ვითომ ვისვენებთ ჩვენი დასვენება კი არ არის ჩვენი არის ტანჯვა